Ragahta Gorshi გამკაცრებული საპოლიციო მოქმედებების მიზეზი პოლიციისგან და დაზარალებულ მოქალაქეებს სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში გამოკითხავენ. Კომენდატის არაოფიციალური კომენდატის საათის საქმეზე გამოძიების კითხვებს ორი პირი უპასუხებს, რომელსაც ფიზიკური დაპირისპირება ჰქონდათ სამართალ დამცველებთან. Გასული ერთი თვის განმავლობაში პოლიციამ გორში რკინიგზის სადგურის დასახლებაში არაოფიციალური კომენდატის საათი გამოაცხადა, სამართალ დამცველები ხალხს 9 საათის შემდეგ ქუჩაში გადაადგილებას უკრძალავდნენ, ყოველგვარი განმარტების გარეშე აჩერებდნენ, ჩხრეკდნენ და სახლში შესვლას აიძულებდნენ. Ადგილობრივები ამტკიცებენ, რომ იყო პოლიციის მხრიდან სიტყვერი და ფიზიკური შეურაცხყოფაც. ნინა მაჩაბელი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში, დეტალებით გისმენ ნინა. Ორი პირი სულ ცოტა ხანში უნდა შევიდეს უკვე სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში და გამომძიებლებს მოუყვნენ თუ რა ხდებოდა ერთი თვის განმავლობაში გორში სადგურის დასახლებაში, იქ სადაც პოლიციას ერთი თვის განმავლობაში ჰქონდა არაფორმალური კომენდანტის საათი გამოცხადებული. როგორც თქვენც აღნიშნეთ, 9 საათის მერე ადგილობრივებს, მათ შორის ქალებსა და ბავშვებს, უკრძალავდნენ სამართალდამცავები ქუჩაში და მათ შორის ეზოებში. გამოსვლას რას უკავშირდებოდა ეს ფაქტი ადგილობრივებისთვის უცნობია და ამასთან დაკავშირებით დღემდემად პასუხი ხერხს, თუმცა აღსანიშნავია ის, რომ დღეს ადამიანები, რომლებიც აქ უნდა მოვიდნენ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში, დააკავეს სწორედ ამ ერთი თვის განმავლობაში სხვადასხვა პერიოდში, როდესაც ისინი სამართალდამცავებს შეეპასუხნენ თუ რატომ უნდა შესულიყვნენ სახლში, რატომ არ უნდა ყოფილიყვნენ გარეთ. და აი ამ შეპასუხების დროს სამართალდამცავებმა ისინი დაუმორჩილებლობისთვის დააკავეს. ადმინისტრაციულ წესით არის მათ მიერ წარმოება საქმის დაწყებული და დღეს სწორედ ისინი თვლიან, რომ არიან დაზარალებულები. პოლიციამ გადაამეტა უფლებამოსილებას და ამ დეტალებთან დაკავშირებით თუ რა მოხდა, როგორ დააკავეს და როგორ ვითარდებოდა ერთი თვის განმავლობაში გორში ვითარება, მოუყვებიან სპეციალური საგამოძიებო სამსახურის გამომძიებლებს. პოლიციელების ხრიდან იყო დაწესებული ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი, ვინაიდან ისინი დაახლოვით 9 საათის შემდეგ, ვისაც კი დაინახავდნენ ქუჩაში, კონკრეტულად ერთ დასახლებაში, ეგრეთ წოდებული რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე, აბსოლუტურად ყველა მათგანს, მათ შორის მამაკაცებსაც, ქალბატონებსაც, ბავშვებსაც თხოვდნენ, რომ შესულიყვნენ სახლებში, თუმცა ეს თხოვნა გამოიხატებოდა საკმაოდ თუხეში ფორმებით და მას შემდეგ თუ კი ვინმე შეეწინააღმდეგებოდა, იყო პირ დაპირისპირება, ასევე იყო ფიზიკური დაპირისპირება, ყოფილა შემთხვევები, რომ დააკავეს რამდენიმე მათგანი. კონკრეტულად ამ ორი ადამიანის შემთხვევაში ადგილი ჰქონდა როგორც პირ სახის შეურაცხყოფას, ასევე ფიზიკური სახის ძალადობას, ასევე ისინი იყვნენ დაკავებულები და დაჯარდნენ ადმინისტრაციული წესით. ადგილი ჰქონდა პოლიციელების მხრიდან უფლებამოსილების გადამეტებას. აღნიშნული ფაქტით დაინტერესდა სპეციალური საგამოძიებო სამსახური და დაიბარეს ეს ორი მოწმე გამოკითხვაზე და იმედი გვაქვს, რომ ეს ყველაფერი არ შეიძლება მხოლოდ ფორმალურ ხასიათს და რეალურად მოყვება სამართლებრივი შედეგი. არაფორმალური კომენდანტის საათის დროს სამართალდამცავებმა გორში სადგურის დასახლებაში ჯამში 20-მდე პირი ადმინისტრაციული წესით დააკავეს. ყველა მათგანს ედავებიან დაუმორჩილებლობას, პოლიციელის დაუმორჩილებლობას. ბუნებრივია, მომდევნო დღეებში სპეციალური საგამოძიებო სამსახურის გამომძებლები მათაც გამოკითხავენ. აღსანიშნავია ერთი ფაქტი, რომ მას შემდეგ, რაც ეს შემთხვევა მთავარმა არხმა შაბათის მთავარში გააშუქა და მოყვა, ადგილობრივები განმარტავენ, რომ ამ დღის მერე ადგილზე სამართალდამცავები პოლიციელები საერთოდ აღარ პატრულირებენ და მეორე უკიდურესობაში აღმოჩნდნენ.